გაგა! რომ მეუბნებ, მამის დედა იყო ის ჯულუხაძის ბებია, შენი ბებია და რაფერ არ ვიცნობდი, კაცო. იული მყავს სტუმრად რესტორანში დედაჩემი. მერე? მე მსვირელები შეხვდნენ ერთმანეთს. ხო და გაღა რო ვკითხე, მე ვიცნობდი. ვისა? იმ ქალს. იცნობდი იმ ქალს, ბებიაჩემი. ვიცნობდი. ბებიაჩემ საიდან იცნობ, დაბადებული არ იყარ, ბებიაჩემი რომ მოკვდა, მე. ვიცოდი, ვინც იყო თქო თუ არა, ცოცხლად კი არ ვიცნობდი. აა, ხო, გევიგე. მოკვდა. ორი წამეიღე იდეალი იმან რო გააკეთა, ბიჭო, წამეიღე, ყავა დავლიოთ, ყავა. წამევიდე. ე რა იდეალი გააკეთა, ე სულ ჭამოთ ირინა. არა, აგერ არის თეფშებზე ირინა კვალიც კი გააკეთა, აგერ დედაჩემს მივცემ, აგერ შეგერგოს ნარგიზი ჭამე. ჩემ ოქროს ქალბატონს. აა, ოქროს ქალბატონს გოუკეთეო. წამო ყავა დავლიოთ. აა, ჩვენი არის ჭამოთ, არ მინდა, არ იცი ისედაც. ჩემო მეგობრებო, მოგესალმებით, მრავალთა ესწარით. გაიხარეთ თქვენ ოჯახებთან ერთად, მიულოცე, აგერ კაი თაფლი. მიულოცე, რა თაფლი. ყველას გილოცავთ, მრავალ ესწარით. ყველანი ძალიან მიყვარხართ. წევედით, ბიჭო, ყავა გვაქვს, დასალევი, ნამცხვარი მომაქვს.